მეორე, რო უყურებ დღეს მის ფილმებს, ეს არ არის მართლა ეროტიული ფილმები, ეს არის ხელოვნება მართლა აღქმაზეა, რა თქმა უნდა, პირველი არის აღქმა, ვინ, როგორ, რას აღიქვამს. გავიგე. რამდენიმე ფილმია, რომელიც თქვენი მონაწილეობით გადაიღო რეჟისორმა შოთა კალანდაძემ, სადაც თქვენი ძალიან თამამი სცენებია. როგორ დაგითანხმდით ამ როლებზე? მე და შოთიკოს გვაკავშირებს თითქმის 17 წელიწადი, იმიტომ რომ ჩვენ ერთად ვხატავდით, ერთად გვქონდა გამოფენები. შემდეგ დაიწყო ლაპარაკი კინოზე და მე ასე ვთქვათ, დავიწყეთ ლაპარაკი კინოზე, რომ შენ იქ დაიწყო ისა კინოს გადაღება რაღაცა და მართლაც დაიწყო ამის ინტერესი გაუჩნდა. გადავწყვიტე რომ მე ვარ მსახიობი და მე მაქვს უფლება კი არა, მე უნდა ვითამაშო ეს როლი. მე უნდა მქონდეს ესეთი როლი ნათამაში. თუმცა მსახიობების ერთი ნაწილი მაინც უარს ამბობს მსგავსი თამამი როლი. არა, მე არა, ეს არის კომპლექსი, მე მგონი. ეს არ შეუძლიათ ესე იგი ამის თამაში. იმაზე ვლაპარაკი რომ ვინ როგორ შეძლებს ამის გაკეთებას. მე ვფიქრობ, რომ შოთიკო აკეთებს ძალიან ნიჭიერად და ძალიან თავისებურად. რუსეთში მithქვია ძალიან ბევრჯერ უარი. შოთასთან არასდროს პრობლემას არ ვიცი, ვიცი რომ ეს იქნება ესთეტიკა. საჭიროა თამამი სცენა, ეს ოღონდ ეს უნდა გაკეთდეს ძალიან გემოვნებით. მე ისეთ მხატვრებთან გავიზარდე, ჯემალ შანიშეველი, ზურაბ ნიჟარაძე, ედმუნდ კალანდაძე, ბავშვობიდან მათთან ვარ და და თქვენ იგივე ვართ დაინტერესებული. საჭიროა თამამი სცენა, მე მათმა მე ვიცი ამ მხატვრებისგან, რომ თუ არის საჭირო თამამად, თამამად უნდა დაიხატოს და ყველაფერი. ეს ხალხი მე როგორც მხატვარი ისე ვდგები, არიან ჩემი ფერები პალიტრაზე და რაც უფრო ხარისხიანი ფერია და ვინც არ დათანხმდა დიდი ბოდიში, ცოტა უხარისხო ფერია.